ნაციონალური მოძრაობაში და არჩევნებისთვის ემზადება თავმჯდომარეობის პირველი კანდიდატი, რომელიც ნიკა მელიას კონკურენციას გაუწევს პარტიის წევრი გიორგი ჩალაძია, რომელსაც უკვე გამოუჩნდნენ მოწინააღმდეგეები. არჩევნებში მონაწილეობას აანონსებს არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოსთვის წევრი გიორგი მუვლაძეც, რომელმაც უმოქმედობის გამო ბოლო პერიოდში მელია უკვე არაერთხელ გააკრიტიკა. არ გეგმავს, თუმცა პარტიის ხელმძღვანელობისთვის ბრძოლას არ გამორიცხავს ლევან ხაბეიშვილიც, რომელიც პარტიის განახლების აუცილებლობაზე აქტიურად მას შემდეგ გალაპარაკდა, რაც მოქმედი თავმჯდომარე დავით კეზერაშვილს საჯაროდ დაუპირისპირდა. Ორად გაყოფილ გუნდში არჩევნების თარიღზე დროულად შეთანხმებას ითხოვენ პარტიის ის ლიდერები, რომლებმაც ორი დღის წინ გუნდთან შეუთანხმებლად ნიკა მელიას გადადგომა და შიდა არჩევნების დანიშვნა მოითხოვეს ელექტორატისგან ლეგიტიმაციის ხელახლა მიღების მთავარ მიზნად მიხელ სააკაშვილის სასწრაფოდ გათავისუფლებას ასახელებენ. Სწორედ ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობის და შიდა პარტიულ პროცესებში ექს თავდაცვის მინისტრ კეზერაშვილის სავარაუდო ჩარევის გამო ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიაში კრიზისი სულ უფრო მწვავდება. Საჭიროა ისეთი ადამიანი ჩაუდეს პარტიის სათავეში, რომელიც სიტყვა იქნება ნამდვილად საქმე. ნიკა მელიას ერთ-ერთი კონკურენტი ახლა სწორედ ის ადამიანი იქნება, ვინც მას უკვე დიდი ხანია აკრიტიკებს. გიორგი მუმლაძე მელიას გადადგომისკენ ჯერ კიდევ ორი თვის წინ მოუწოდებდა. ამ მიზნის მისაღწევად კი ახლა მზად არის აქტივისტობიდან პარტიულ საქმიანობაში გადაინაცვლოს და არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. ისევე როგორც გასულ თვეებში, დღესაც განსაკუთრებით მწვავე განცხადებებს ნიკა მელიას უძღვნის. Rasas vetqi amum khardamchrebs imas gavaketeb da amas vetsdebi da ara isero erti utqa dges da meore gavaketo khval rats amqis gamobashi nika meliasan berjel mogusmunia dapireba gegmaze saubari magram sabul jamshi nulovani mokmedeba ramas miqona am shedegeba zalyan berjel is gamovida rogorc sakutari amurchvelis gadamgdebi berjel gatekha sitqva da amis gamo mis mart dobari shemchirebi ჯერ კიდევ მაშინ, როცა პარტიის შიგნით დაძაბულობის არსებობას პარტიის წევრები მალავდნენ, ამას არ მალავდა ორგანიზაცია მოძრაობა საქართველოსთვის ხელმძღვანელი გიორგი მუმლაძე. მას ნაციონალური მოძრაობა გასულ თვეებში პარტიაში ფიზიკურ დაპირისპირებაში და პროვოკაციების მოწყობაში ადანაშაულებდა. ვითარება განსაკუთრებით მაშინ დაიძაბა, როდესაც ნიკა მელიამ პირველი არხის ეთერში დავით კეზერაშვილი გააკრიტიკა და მას ოლიგარქი უწოდა. ეს გიორგი მუმლაძისთვის დაპირისპირების მორიგი მიზეზი გახდა და ამის გამო ნიკა მელიასთან დაპირისპირების მცდელობა ტელევიზიის ეზოშიც ჰქონდა. როცა პარტიის თავმჯდომარე ჯერ კიდევ პირდაპირ ეთერში იმყოფებოდა და კეზერაშვილის წინააღმდეგ წვავე განცხადებებს აკეთებდა. ნიკა მელიას მიმართა პირველ რიგში. დაცვას რო ეფარება ყველგან. ეგ ჩმორი ეგ. მიხელ სააკაშვილის საკითხის უკანა პლანზე გადაწევა ესაა მოქმედი თავმჯდომარის მისამართით ყველაზე გავრცელებული პრეტენზია. სწორედ იგივე თემა პრიორიტეტი კიდევ ერთი კანდიდატისთვის. არჩევნებში ბრძოლას აპირებს გიორგი ჩალაძე. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და მიხელ სააკაშვილის ოჯახთან დაახლოებული პირი, რომელიც ყველგან არის, სადაც მიხელ სააკაშვილის სამართლებრივი თუ სამედიცინო საკითხები წყდება. მას პარტიაში მენეჯერული პოზიცია არ აქვს და როგორც ჩანს, ზოგიერთი პოლიტიკოსისთვის მისი გადაწყვეტილება პირდაპირ რომ ვთქვათ, კომიკურიც კი აღმოჩნდა. Mem zadvar avigo pasuxisgebloba da chvens ertgul mebrzol ughalato amomchveltan ertad miviqvano brzola bolonde romelis dasruldeba mishas gatavisuflebit mem mchirdeba qela tkuenganis dakhmareba am saerto misnis misaxsevat am adamias unda rom partiis tavjdomare gaxtes dakvcinit es posti shevardnadze kartuli otsnebis dezinformatsia gamoakveqna agvistos tveshi sruliad umizezot კომიკური სახე მიიღო უკვე პროცესმა. პარტიაში უნდა ჩატარდეს დემოკრატიული არჩევნები და პარტიის ხელმძღვანელობის ყველა რგოლი უნდა დაკომპლექტდეს ღირსეული და კვალიფიციური ადამიანებით. მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ცდილობენ პარტიის შიგნით არსებულ დაპირისპირებაზე ღიად არის საუბრონ, ფაქტები სხვა რამეზე მეტყოლებს. გიორგი მუმლაძის კანდიდატურა დღეს არავის გაუკრიტიკებია, მაშინ როცა ის დაახლოებით ორი თვის წინ იგივე ნაციონალურმა მოძრაობამ ღია და საჯაროდ ფიზიკურ ძალადობაში და პროვოკაციებში დაადანაშაულა. მეორე კანდიდატს გიორგი ჩალაძეს კი ასევე ღია კონფლიქტი აქვს ნაციონალურ მოძრაობის რამდენიმე დეპუტატთან. კანდიდატებს შორის ჯერ გამოკვეთილი ლიდერები არ არიან, მათმა უმეტესობამ საჯარო უარი განაცხადა, მაგრამ არ არის გამორიცხული ერთმა წევრმა სხვების მოწოდებით საკუთარ გადაწყვეტილებას გადახედოს, როგორც ჩანს, მომდევნო დღეებში კანდიდატების რიცხვი გაიზრდება. Chem taws me ar ganvikhilav, tumsa davelodebi gunds, davelodebi gundis gadaqvetilebas konsultatsiebs da amis shemdeg upro tamamat shemezleba. Ertia me raminda da meoria ratchirdeba gunds, ratchirdeba partiyas da rogor khedaven adamianebi chemi kolegebi partiis gazlierebas. Veramis ver davushlit tavisi kandidaturis tsamoqenebas. Soret es aris ხიბლი ამ პროცესის, რომ ეს ყველაფერი ძალიან საჯარო, ძალიან ღია პროცესი. კარგია, პირიქით მივესალმები იმას, რომ რაც მეტი კანდიდატი იქნება, რაც მეტ ადამიანს ექნება საშუალება, რომ მიიღოს მონაწილეობა, როგორც კანდიდატის რანგში, ისე ამომრჩევლის რანგში და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არჩევნები იქნება.
Arčeunebs qola emkhroba, tumsa partiis erti natsilistvis miugebeli aghmochnda rom sakrebulos tsevrebman da regionuli organizatsiebis tamjdomareba amis shesakheb sxobs araperi utkhres da saprezidento bibliotekashi da moukidebulat sakutari briefingi gamartes. Es miugebeli aghmochnda tavad meliastvisats miukhedavad imisa rom zogi erti lideri tvlis rom partiashi kuluarulad araperi khteba. Aseti fakti gushinats dafiksirda. Rom chven vart ceșmaritat aramarto patriotul, aramet europul, haidis partia, sadat culoare și arțcadeba, sakit hebi. Aramis arut hrez, amis și sahib. Titkos da, vigat ușli da magalitat, a kamat gila, ceai terebinat, mas es briefing. Amitom da ims gauze, es arat partizan, basta, stori da mazei cu accent. Irakli Nadiradzis de regionul organizației tamjdomareebis inițiativa partiași Rigarishi archeonebtan dakavshirebit tsnobili ari qo Melias Phtistvis. Gartselebuli versiit partiași meore phtas tavdatsvis da shinegan sakmeta qopili ministrebi David Kezerashvili da Vano Merabishvili kurireben da mat pozitsiebs Levan Khabeishvili, David Kirkitadze, Irakli Nadiradze da kidev randomime politikosi tsarmoadgens. Rato biblioteka, imitom rom bibliotekats ertiani natsomozrobis ofisits orive asotsirdeba Mikhail Saakashvilitan da rom aravis ar darchenoda gantsda rom vinne am partiidan midis. Mișase emisiunea, soret, amitom ikna, arceului, meu relocație, sa prezideto, biblioteca. Și de partidul Democrația, dar arceul nebi. Aris zahărnu șoua, în locul șelibă partia, s-o mesea, ca acus pretenzie, ima zero, mova, heli suplebă, și dacă e și agața democratiul, martul, ba, ekneba, sa cutar partia și arcondes, agața e sa kitchim o guarebul. Ar fi cropro, partea națională mozroba și arsebos, plan gebi, upromet sa zghetui, adamene, rumlebi, cithoven, arcevneps, adamene, rumlebi, aretahme boden, arcevneps, macioris, mașiroța, nicamelia, bubdaru, arcevneps, da, cetare bunico, urive, care saris, megobrebi. Naționalul მოძრაობის შიგნით მიმდინარე პროცესებს გარედან აკვირდებიან სხვა ოპოზიციონერები. Მათი უმეტესობა თანხმდება, რომ ნაციონალურ მოძრაობას ახლა არც იდეა გააჩნია, არც საზოგადოებაა მათი პრიორიტეტი. ამ პარტიაში არსებული პროცესები ახლა მხოლოდ სტრატეგია აღმაშენებლისთვის არის მნიშვნელოვანი. Mă darțpunebuli varo procesi, ce mi survoli a fost procesi, cavide si se, cavide martosum parte, cam uvide zgadzile rebuli, ce ni am uțana aris, ertian zlieri, protestauri pronti. Tot sa idee argagacnia, da, argag schedoar urura pe de care mi-a scăzut caribas, am șunt cu așa ce mi-a zrit, verți nicamelia ghișuelis, verți mumladze verți ghișuelis, da, mi-a sami vine cu paton cealaltă, verți se verți ghișuelis, ce mi-a zrit, am adamia nebis gargeați se tive amau, ich nevar, urs nicamelia, gargeai cu amau. Ați Mis gădarcenis sau pe tisă șole bara, mă gândi arole lua. Naționalul mădrau bizgareșe, da ic ceva cu rana. Aram gândia, imitoro, dar ce deva scoa partie, biserogort, sunt ase copila. Zale am șuita ce ofedo, tam am bebs, ase ic neba, holume. Zian deva mokalak. Romel sa ați ragața imedep sucmnian, da și am gândit imedep sucrueben. Da mi-o rem hrib zlier deva, oțneba, imitoro, mrat să prometat da sus deba opoziția, mi-o prometat ca zlier deva, oțneba. Isrom Kezerashvilis faktori naționalul მოძრაობაში შესაძლოა კლავიღოს დღეს იმენაც დაადასტურა რომ მელიას მთავარი კონკურენტი ახლა სწორედ ის ადამიანია ვინც თავის დროზე პარტიის თავმჯდომარე სწორედ Kezerashvilis კრიტიკის გამო დაუპირისპირდა თავდაცვის ყოფილი მინისტრის გავლენებს პარტიაში დღეს არავინ აღიარებს მაგრამ ამაში ყოველთვის დარწმუნებული იყო მართველი გუნდი რომელიც მიიჩნევს რომ ეს არ იქნება ერთი ჩვეულებრივი შიდა პარტიული არჩევნები ეს არჩევნები განახებს საითიხრებიან ნაციონალური მოძრაობის წევრები ჩვენ ამას პირდაპირ გვიდასტურებენ თავად ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც პირდაპირ ადებენ ხელს დავით კეზერაშვილს, რომ სწორედ ის არის ადამიანი, რომელიც ამ შიდა პარტიულ გადატრიალების უკან დგას. ისინი ებრძვიან ერთმანეთს ფულისა და გავლენისათვის პარტიის შიგნით. რეალურად მათ აქვთ ერთი ოცნება. ისინი ზოგადად იბრძვიან გავლენებისათვის, როგორც პარტიაში, ისე ქვეყანაში, ისინი ოცნებობენ იგივეზე, რაც აკეთეს თავის დროზე ადამიანების წამებაზე, ფულის შოვნაზე. Vin viscen ihreba, vizdara da mokidebuleba aks mokmedi tavjdomaris tu misi politikis mimart. Qolaperi shida partiul archeunebze gamochndeba, romelits akhla politsabchos tsevrebma unda danishnon. Akhla tavjdomareobistvis sami kandidati ebzvis, romelta khedobi, rogorc chans gargvelul sakitkhebze, ertmanetisgan radikalurad ganskhovdeba.